მეგობრებო, დავბრუნდი მორიგ ვიდეოთი. დღეს მინდა ახალი ენა გასწავლოთ. უკვე ერთი ვიდეო მიდევს შემულატორზე, ანუ BMG Drive-ზე და ახლა მეორეს დაგიდებთ. ეს უკვე TikTok-ს ეხება. ნუ, ბევრი ალბათ TikTok-ზე არის დარეგისტრირებული რომელიმე თქვენგანი და მინდა შეგახსენოთ, რომ შეგიძლიათ ფოლოვერების მომატება თუ არ გაფოლოვებენ. მე მაგალითად გასწავლეთ ახლა მე უკვე 200 მომიმატა და თუ არ გჯერათ აი განახებთ და თქვენც დაინახავთ. ნუ 100 მომიმატა მე, ეგ არის რანდომულად, შეიძლება 500-იც მოგიმატოთ, შეიძლება 1000-იც, ანუ უფრო მეტიც რა. ერთი წუთი აი დააკვირდით, 100 მომიმატა მე და 129 სხვა, ანუ დამაფოლოვა და რაღაცა ვიდეოებს დებ და შეგიძლიათ დამაფოლოვოთ რა თქვენც. თუ შემოხვალთ და გინდათ დამაფოლოვოთ, ძალიან გამიხარდება და რავი რა მოტივს მომცემთ კიდევ ერთხელ ვამბობ. პირველ რიგში უნდა გავხსნათ, თუ გინდათ Google ან Google Chrome-ი, ერთი და იგივეა, მაინც და მაინც არ არის საჭირო Google Chrome-ის ან Google-ის გახსნა, უბრალოდ რომელიღემეში შედით და აქ უნდა ჩაწეროთ TikTok fans T და fans. მიაწერთ აი ასე დააკვირდით. სხვაგან არ უნდა შეხვიდეთ, ოღონდ აი პირველივეზე ხედავთ რაღაც მრგვალი რა ხატია და თითქოს და მიფრინავს. აი ეგეთი რაღაცა უნდა იყოს. აქ შედიხართ დაელოდებით, აქ დაგიწერთ გინდათ ლაიქები გინდათ თუ ნახვები გინდათ, გაზიარებები გინდათ თუ ფოლოვები. მე მაგალითად მინდა ფოლოვერები, ხო? ნახეთ, ნუ ზოგჯერ ნულს მიმატებს ახლა. აქ უნდა ჩაწეროთ თქვენი სახელი სწორად. სწორად უნდა ჩვენ ჩაწეროთ თქვენი სახელი. ერთი წუთი. ერთი წუთი სახელი დამავიწყდა ჩემი იმის. ოძე ვნახოთ. 177. ვაი, მოიცა ახლა დავწერ 177, ვერ ვქენი. Following და აქ უნდა იყოს 17. Search, ნახეთ, დაელოდებით. აქ ახლა ასე უნდა დაელოდოთ, ძალიან მალე იზამს. აქ ნუ ამოგიგდებთ ამათ, უბრალოდ დაჭერილი ოკეით. არ უნდა გამოხვიდეთ, არაფერი არ გააკეთეთ, უბრალოდ დაელოდეთ, ძალიან მალე ივსება ნებისმიერ ტელეფონში. იმიტომ რომ მე ნაცდი მაქვს, ბევრ ტელეფონზე არის ძალიან აჩქარად შვება უფრო ძლიერებს და აგერ მე დაბალი ხარისხის ტელეფონი მაქვს, მეორეჯერ ვამბობ ამას უკვე, მაგრამ მაინც ჩქარა შვრება რა. აი ეს არაფერი. ვახ, მაშინ შემიცვალა. ბოდიშით მეგობრებო, ცოტა ყელი მტკიოდა და ხმა შემეცვალა. всё ეგა. აი დაელოდებით. მოიცა, ცოტა დარჩა. всё. ამის შემდეგ ცოტა კიდევ დაელოდებით, ნახეთ, start winning რა, ამას დააჭერთ. ამას ისევ close დაელოდებით. ეს მგონი სხვის აკაუნტზე შევარდი მე, მაგრამ კაი. არა, სხვის იყოს ეს ფოლოვერი, მე სულ მომიმატებ ამას ყოველდღიურად შემიძლია მე და თუ გინდათ გამოიყენეთ რა და დამაფოლოვეთ, დამალაიქეთ და subscribe გააკეთეთ ხალხო. მეტი ლაიქი. მაგრამ ჯერ ვინმე არ შესულა მგონი ჩემ რაღაცა და ვინმეს არ ვნახევარ, მაგრამ კაი. ჯერჯერობით და აი ნახეთ, всё. და დასტურდა, ანუ ფოლოვერები ვიღაცას მომიმატა, ან მე მომიმატება, ან სხვას რა. იმიტომ რომ სახელი წაუკრიფე არასწორად და სახელი უნდა იყოს უეჭველი სწორად. შეგიძლიათ ბუფერში შეინახოთ, აი მოიცა. ასე კოპი, ნახეთ ბუფერში შევინახე რა. და იმიდან შეგიძლიათ კოპირებიდან გადმოიტანოთ და სწორად ჩაწეროთ რა, თუ არ გინდათ რაღაცა წვალება და რაღაც მაგრეირები. გემშვიდობებით ხალხო, მადლობა დიდი ვიდეოს ყურებისთვის და აბა ნახვამდის.